თავი 21. ამამების მერე იყო. ვენახი ქონდა ისრაელელ ნაბუც ისრაელში. სამარიის მეფის აქაბის სახლის გვერდით. ელაპარაკა აქაბი ნაბუც და უთხრა: "დამით მე შენი ვენახი, ბოსტნად მექნება, რადგან ჩემი სახლის გვერდითაა. სანაცვლოდ მასზე უკეთეს ვენახს მოგცე, თუ გინდა მის საფასურ ვერცხლს გადაგიხდი." უთხრა ნაბუთმა აქაბს: "უფალმა დამიფაროს ჩემი მამაპაპის სამკვიდრო მოგცე." წავიდა აქაბი თავის სახლში დაღვრემილი და შეწუხებული იმ სიტყვის გამო, რაც ნაბუთ ისრაელელმა უთხრა: "ვერ მოგცემო ჩემი მამაპაპის სამკვიდროს." ჩაწვა თავის საწოლში და პირი კედლის კენქნა. პურიცარუ ჯამია. შევიდა მასთან მისი ცოლი იზაბელი და კითხა: "რამ დაგანაღვლიანა პურს რატომ არ ჭამ?" უთხრა: "ველაპარაკე ნაბუთ ისრაელელს და უთხარი: დამით მე მეთქი შენი ვენახი ვერცხლი. ან თუ გინდა სანაცვლოდ სხვა ვენახს მოგცე მეთქი." მან მითხრა: "არ მოგცემო ჩემს ვენახს." უთხრა იზაბელმა მისმა ცოლმა: "ახლა დაამტკიცე რომ ისრაელის მეფე ხარ. ადექი პურიჭამე და გული გაემხიარულე. მე მოგცემ ნაბუთ ისრაელელის ვენახს." დაწერა წერილები აქაბის სახელზე. მისი ბეჭდით დაბეჭდა და დაუგზავნა წერილები უხუცესებს და წარჩინებულს, ნაბუთთან რომ ცხოვრობდნენ მის ქალაქში. ასე ჩაწერა წერილებში: "გამოაცხადეთ მარხვა და ხალხის თავში დასვით ნაბუთი. წინ დაუსვით ორი ნაძირალა, რომ ცილი დასწამონ მას და უთხრან: შენი ყავი ღმერთსა და მეფეს რომ აგინებდი, მერე გაიყვანეთ და ჩაქოლეთ, რომ მოკვდეს." ისე მოიქცნენ იმ ქალაქის კაცები, უხუცესები და წარჩინებულები, რომელნიც მის ქალაქში ცხოვრობდნენ, როგორც შეუთვალა მათ იზაბელმა, როგორც ეწერა წერილებში, მათთვის რომ ქონდა დაგზავნილი: "გამოაცხადეს მარხვა და ხალხის თავში დასვეს ნაბუთი." გამოვიდა ორი ნაძირალა და წინ დაუჯდა. ცილი დასწამეს ამ ნაძირლებმა ნაბუთს ხალხის წინაშე. შეაგინა ნაბუთმა ღმერთსა და მეფესო. გაიყვანეს ქალაქის გარეთ, ქვით ჩაქოლეს და მოკვდა. ასე შეუთვალეს იზაბელს: ჩაქოლეს ნაბუთი და მოკვდა. როცა გაიგო იზაბელმა, რომ ჩაქოლეს ნაბუთი და მოკვდა, უთხრა იზაბელმა აქაბს: "ადექი დაებადრონე ნაბუთი ისრაელელის ვენახს, რომელიც არ უნდოდა შენთვის მოეყიდა, რადგან აღარ არის ცოცხალი ნაბუთი, მკვდარია." როცა გაიგო აქაბმა, რომ მოკვდა ნაბუთი, ადგა აქაბი, რომ ჩასულიყო ნაბუთ ისრაელელის ვენახში და დაპატრონებოდა. მაშინ გამოეცხადა უფლის სიტყვა ელია თიშბელს: "ადექი და დახვდი აქაბს ისრაელის მეფეს სამარიაში რომ არის. აჰა, ნაბუთის ვენახშია ჩასული მის დასაპატრონებლად. უთხარი, ასე ამბობს თქო უფალი. კაცი მოკალი და ახლა მის ქონებას ეპატრონები. კიდე უთხარი, ასე ამბობს თქო უფალი. სადაც ძაღლები ლოკავდნენ ნაბუთის სისხლს, იმ ადგილას შენ სისხლსაც ალოკავენ ძაღლები." უთხრა აქაბმა ელიას: "მაინც მომაგენი ჩემო მტერო." მიგო: "მოგაგენი, რადგან თავი გაწირე რომ ბოროტად მოქცეულიყავი უფლის თვალში." "აჰა, ასე ამბობს უფალი. უბედურებას დაგათევ თავზე. გავხოტავ შენს შემდგომს ყველას, ვინც გიყავს აქაბს კედელთა მშარდავი. ყმა თუ აზატი ისრაელში. ისე მოვექცევი შენ სახლს, როგორც მოვექეცი იერობუამ ნაბატის ძის სახლს და ბაყაშა ახიას ძის სახლს. იმ ჯავრის გამო რომ გამაჯავრე, რომ შეაცდინე ისრაელი." იზაბელზეც თქვა უფალმა: "ძაღლები შეჭამენ იზაბელს ისრაელის გალავანთან. ვინც ქალაქში მოუკვდება აქაბს, იმას ძაღლები შეჭამენ. ვინც ველად მოუკვდება, ცის ფრინველები დაჯიჯგნიან. ჯერ არ მეყოფილა, რომელსაც აქაბივით გაეყიდოს თავი უფლის თვალში ბოროტების საკეთებლად, რაზეც აქეზებდა იზაბელი, მისი ცოლი. დიდი სიბილწე ჩაიდინა, რომ მიყვა კერპებს და მიბაძა ამორეველთ, რომელიც ისრაელის თვალთაგან აყარა უფალმა." როცა გაიგონა აქაბმა ეს სიტყვები, შემოიგლიჯა ტანზე სამოსელი და ჯვალოთი დაიფარა ხორცი. მარხულობდა, ჯვალოში ეძინა და დამწუხრებული დადიოდა. გამოეცხადა უფლის სიტყვა ელია თიშბელს: "ხომ ხედავ, როგორ მოიდრიკა აქაბი ჩემს წინაშე? დარაკი მოიდრიკა ჩემს წინაშე. არ დავათებ უბედურებას მის სიცოცხლეში, მისი შვილის სიცოცხლეში დავათებ უბედურებას მის სახლში."